შუადღემშვიდობის BMG-ს გუნდი წარმოგიდგენს საქმის კურსს, რომელსაც ბექავაციკაძე გაუძღვება. Საქართველოს საბანკო გადახდების სიჩქარე სამუშაო საათის თუ დასვენების დღის მიუხედავად 10 წამამდე დაჩქარდება, ამას ეროვნული ბანკის საგადახდო სისტემის რეფორმა ითვალისწინებს, საუბარია ბანკიდან ბანკში თუ ბანკის შიდა გადარიცხვებზე. Მსოფლიო ბანკის ვებგვერდზე უკვე გამოქვეყნდა შესაბამისი ტენდერი, განაცხადის თანახმად საუბარია ტექნიკურ და IT ინფრასტრუქტურაზე, ასევე ტრენინგსა და საგარანტიო მომსახურებაზე, რაც ამ სისტემის დანერგვისთვის არის აუცილებელი. Პროექტის ღირებულება 6 მილიონ ევრო შეადგენს და ის მსოფლიო ბანკის მიერ გამოყოფილი 85 მილიონი ევროს ღირებულება. Ulebis paketis natsilia. SEB-ma reformastan dakavshirebit BMG-stan ganmarteba jer kidev martshi gaaketa SEB-is ganmartebit eronuli banki ganakhortselas mqisieri gadaxtebis sistemis shesqidvas, aseve mis marto operirebas, kholo kommertsiuli bankebi da sva sagadaxto momsakhurebis providerebi iknebian sistemis monatsileebi, rats teknikur donaze gulisqobs mqisieri gadaxtebis sistemastan mat integratsias proektis ganakhortselebis savaraudo vadad 2 tseli moiazreba. Eronulma bankma Credo Banki 20.000 lari daajarima sakme ekheba or pirtan mimartebit pulis gatetrebisa da terorizmis dafinansebis akvetis khalshetsqobis kanomdeblobis dargvevas asebe shemotsmebis protsesshi motkhonil dokumentatsis arastora tsarmodgenis or shemtkhovas sebi michnevs rom ori politikurad aktiuri piris mimart shesobamisi ghonizdzebebi ar gatarda da amatebi dargveulia politikurad aktiuri piris ojekhis tsevrebis mimart gansazghruli ghonizdzebebis ganxortselebis motkhona 2023 tsilis dasatsqisidan sebma kanomdeblobis motkhona ის დარღვის გამო სამი ბანკი, სამი მიკროსაფინანსო, ათობით ვალუტის გადამცველი პუნქტი და სხვა სუბიექტები დააჯარიმა კრედოს გარდა 2023 წელს დაჯარიდნენ ბანკი ქართული და ტერაბანკი. Მოსამართლეებმა ნულოვანი ერთგულება იციან, ამის შესახებ ICC ჯორჯიას თავმჯდომარე ფადი ასლი მელენე კვანჭილაშვილის ანალიტიკასთან ინტერვიუში განაცხადა, როგორც საქართველოში უცხოური ბიზნესის ყველაზე მსხვილი პალატის ხელმძღვანელი ამბობს, დღეს მთავრობა სასამართლოს საკუთარი დღის წესრიგის შესაბამისად იყენებს და სწორედ ამიტომ არ უნდა ამ სისტემის რეფორმირება. ამით იმტოც მოჭრიან, რომელზეც ცხედა მთავრობა ძალაუფლებას სასამართლოს დახმარებით ინარჩუნებს, ისინი იცავენ სასამართლოს, სასამართლო მათ იცავს. მოგება მოგები სიტუაცია აქვთ, ამბობს ფადი ასლი. Როგორც ფადი ასლი დაცხადებს, ისტორიული გამოცდილება აჩვენებს, რომ მოსამართლეები მყისიერად გებიან იმ მთავრობის ამსახურში, რომელიც ძველს ცვლის. ამის მიზეზი დამოუკიდებლობის ნაკლებობა. Დღეს მთავრობა სასამართლოს საკუთარი დღის წესრიგის შესაბამისად იყენებს. Სწორედ ამიტომ არ უნდა მთავრობას ამ სისტემის რეფორმირება. Ამით იმტოც მოჭრის, რომელზეც ცხედან. Ისინი ძალაუფლებას სასამართლოს დახმარებით ინარჩუნებენ. Ისინი იცავენ სასამართლოს, სასამართლო მათ იცავს. Მოგება მოგების სიტუაცია აქვთ. Თუმცა აქ გასათვალისწინებელია ერთი რამ, რაშიც შევარნაძის დროიდან დავრწმუნდით. Მოსამართლეებს არ გააჩნიათ ერთგულება. Აი დღეს უყურებთ მოსამართლეებს, რომლებიც მზად არიან ივანიშვილის სრულმორჩილებაში იყვნენ, მაგრამ სწორედ ეს მოსამართლეები დააპატიმრეს მრებენ ივანიშვილსაც და ამ მთავრობასაც თუ ძალაუფლება შეიცვლება. Მათ ნულოვანი ერთგულება აქვთ. Ისინი მყისიერად ჩადგებიან იმ მთავრობის ამსახურში, რომელიც ძველს შეცვლის. Ამის მიზეზი დამოუკიდებლობის ნაკლებობაა. Ყველა ინვესტორის მოთხოვნა ამ მთავრობასთან ხელშეკრულებაში ჩაიდოს დავის შემთხვევაში საქმის საერთაშორისო არბიტრაჟში განხილვის მუხლი და ყოველთვის წინააღმდეგობა სახელმწიფოს მხრიდან. ამის შესახებ BLB-ს დამფუძნებელმა და მართულმა პარტნიორმა გადაცემა წერტილში სტუმრობისას განაცხადა. მისი თქმით, თუ ინვესტორი შეძლებს ხელშეკრულებით განსაზღვროს დავის არბიტრაჟში განხილვა, შეუძლია შედარებით მშვიდად იყოს. წინააღმდეგ შემთხვევაში დავა შესაძლოა წლები გაჭიანურდეს. კახა შარაბიძე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ 4 მოსამართლის დასანქცირებას საკითხად შეხო, თქვა რომ ეს კითხვებს იწევს ინვესტორებში. Ეს განცხადება ცელდება კითხავენ ჩვენ. მართველი ძალა ამას ამბობს. Რა ვთქვათ, რომ შვიდად ნუ ნერვიულობთ, ნუ ნერვიულობთ ქვეყანაში. ყველაფერი აკეთებს, იმიტომ რომ ცელდება არა, რა თქმა უნდა. Ვის უფრო წონა აქ უცხოელ ინვესტორში ბლინკენის თუ სისხლიანი დანა ვერ ვიპოვეთ. კი არის იქ დანაშაულის სცენა, შეიძლება გვამიც იყოს, მაგრამ ახლა სისხლიანი დანა არ არის, ამიტომ ყველაფერი კარგად არის. ყველა ინვესტორის მოთხოვნაა ჩემი გამოცდილებით, მე ყოველთვის ვარ ხოლმე მაგედის იქთან ხარ, სადაც ინვესტორია, ხარ სახელმწიფოა ჩემ პრაქტიკაში. ყოველთვის მოთხოვნა არის ხოლმე არბიტრაჟი და სამწუხაროდ ყოველთვის წინააღმდეგობაა სახელმწიფოს მხრიდან და ის მცდელობა არის, რომ დაითანხონ ინვესტორი ქართულ სასამართლოზე და ძალიან დიდი ძალისხმევა გჭირდება, რომ საქართველოს სახელმწიფო გარიგებს და წამოყვეს არბიტრაჟზე და ძალიან დიდი ლობი გჭირდება და ძალისხმევა, რომ მას მიაღწია. თუ ამას ახერხებს ინვესტორი, ნუ შედარებით შვიდად შეიძლება იყოს, თუ არ ახერხებს, მაშინ სათვალეთ, რომ თაობები შეიძლება გაიზარდნენ კიდე ახალ დავის გამიმდინარეობის პროცესში.
საქართველოში ავტობუსების და მიკროავტობუსების ნაწილს დაინსპექტირება არცერთხელ არ გაუვლია. აცხადებს დაინსპექტირების ცენტრების კავშირი, რომელმაც ბაზარზე კვლევა ჩაატარა. ირკვევა, რომ მძღოლების უმრავლესობას დაინსპექტირების გაუვლას ჯარიმის გადახდა ურჩევნია. დაფიქსირდა შემთხვევები, როცა 20-ჯერ და მეტჯერ იყო დაჯარიმებული ავტობუსის და მიკროავტობუსის მძღოლი და რეფორმის დაწყებიდან ერთხელაც არ ჰქონდა დაინსპექტირება გაუვლილი. აცხადებს დაინსპექტირების ცენტრების კავშირის აღმასრულებელი დირექტორი გიორგი შიოლაშვილი. დაინსპექტირების რეფორმაში ხარვეზების გამო წელს კანონმდებლობაც გამკაცრდა, რა შეიცვალა ახალი წესების ამოქმედებიდან და როდიდან გამკაცრდება ჯარიმები ტექტატუალირებაზე თავის არიდების გამო. გიორგი შიოლაშვილია საქმის კურსის თომარი. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. მადლობა სტუდიაში მომზადებისთვის. პირველ რიგში მოდით თქვენს კვლევას და მოკვლევას შევეხოთ. რამდენად მძიმეა სურათი, რომელიც მიკროავტობუსებს და ავტობუსებს ეხება? კერძო ავტომობილებზე სტატისტიკასაც მოვიშველიებთ განმავლობაში გადაცემის, მაგრამ დავიწყოთ ამ თემით. ზოგადად ძალიან მძიმე ვითარება M2 და M3 კატეგორიის ავტომობილების ინსპექტირების კუთხით. დაახლოებით 55,000 ავტომობილია რეგისტრირებული ქვეყანაში და მათგან გაიარა სადღაც 40%-დან 35-დან 50%-ამდეა ეს მიმართვიანობა ამ ტიპის ტრანსპორტზე. ძალიან მცირეა, მოგეხსენებათ, აღნიშნული ტიპის ტრანსპორტი არის ყველაზე უფრო მეტად რისკის შემცველი. ხო, ჩვენ ვეხავით მგზავრთა გადაყვანისთვის განკუთვნილ ტრანსპორტს. მგზავრები გადაყავთ და განსაკუთრებით მუნიციპალიტეტებში, შიდა სამუნიციპალიტეტო გზებზე ფაქტიურად ტექინსპექტირების გარეშე მოძრაობს უდიდესი უმრავლესობა ასეთი ტრანსპორტის, რაც ძალიან ზოგადად ძალიან მძიმე ვითარებას იწვევს საგზაო უსაფრთხოების კუთხით. ამ შემთხვევაში იუნისიდან უნდა ამოქმედეს ცვლილებები გამკაცრებული, რომელიც ჯარი იუნისიდან იქნება. გამოასწორებს თუ არა ნაწილობრივ ეს პრობლემას M2 და M3 კატეგორიისთვის? ზოგადად ფიქრობ, აღნიშნული გამკაცრება გამოასწორებს, იქიდან გამომდინარე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გარკვეული კვლევა ჩავატარეთ ჩვენ და არის ისეთი ტიპის ტრანსპორტი, ესეთი ტიპის ავტომობილები, რომლებიც 20-ჯერაც კი იყვნენ დაჯარიმებული და ერთხელაც არ არიან ნამყოფი ტექინსპექტირებაზე, მას მერე რაც რეფორმა დაიწყო. ამის მიზეზი ის არის, რომ 50-ლარიანი ჯარიმა იყო, შესაბამისად ავტომფლოდველებს ერჩინათ, რომ თქვათ, ეს ჯარიმა გადაიხადათ და არ გაემართათ ავტომობილი და ამ ჯარიმით გადაადგილებულიყვნენ და აღნიშნული გამოასწორებს ფიქრობს და დადებითა დაისახება მიმართვიანობას. მგზავრთა გადაყვანას ვეხებით, აქ სხვა ტიპის ბერკეტები არ არსებობს, გარდა თქვათ 50-ლარიანი ჯარიმისა, იმიტომ რომ რეალურად კერძო ავტომობილი არის, კერძო ავტომობილი შეიძლება ისიც ქმნის საფრთხეს გზაზე და შეიძლება რა ქმნის თუ გაუმართავია, მაგრამ აქ უფრო მეტად მომეტებულ საფრთხეზე გვაქვს. ხო საუბარი, როცა 15-20 და შეიძლება 40 ადამიანი იჭდეს ისხდნენ ერთ ავტომობილში. კი ბატონო, გარკვეული რეფორმა იგეგმება ავტოსადგურების მიმართულებით, ფიქრობ ესეც დადებითად აისახება, მას მერე რაც ავტოსადგურები ვალდებულები იქნებიან, მხოლოდ ტექინსპექტირება გავლილი და გამართული ტრანსპორტით მოემსახურონ მგზავრებს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია საპატრულო პოლიციის ჩართულობა. როგორც აღნიშნეს, შიდა სამუნიციპალიტეტო გზებზე, ამ შემთხვევაში ეს ჩვენი კამერები არ არის დამონტაჟებული და აქედან გამომდინარე საპატრულო პოლიციის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათი მხრიდანაც მოხდეს აღნიშნულის კონტროლი. კი ბატონო. გამორიცხულია ისიც ერთის მხრივ, რომ თქვა დარჩენილი ამ 55,000-ში დარჩენილი 60% იყოს ყველა გაუმართავი, ხო? რაღაცნაირად გამართული იქნება, უბრალოდ არ მიდიან ტექნისპექტირებაზე. აი აქ რა პრობლემაა? ამ ცნობიერების ამაღლების კუთხით არის სამუშაო, რა ნაბიჯები გადასადგმელი. ვიღაცა შეიძლება მართლა გამართული ქანაყოს, მაგრამ უბრალოდ არ მიდის. მათ შორის ცნობიერების ამაღლების მიმართულებით ნამდვილად სამუშაოა. ამ კუთხით ფიქრობ სახელმწიფომ ცოტა მეტი რესურსი უნდა დახარჯოს, რათა ავტომფლობელებამდე მივიტანოს ის სწორი მესიჯი, რომ აუცილებელია გამართული ტრანსპორტი გზებზე. ნუ ზოგადად კერძო სექტორთან ერთად, ხო ალბათ, კერძო სექტორის მნიშვნელოვანია, ვინც ამ პროცესშია და რეფორმაშია ჩართული. კი ბატონო, კერძო სექტორი, როგორც არასამთავრობო სექტორი, ჩვენ გარკვეულწილად რაღაც გარკვეულ აქტივობებს ვახორციელებთ ამ მიმართულებით, თუმცა სახელმწიფოს გაძლიერებით მეტი რესურსი გააჩნია და ვფიქრობ, მათი მხრიდანაც არის საჭირო ამ პროცესებში ჩართვა. ანუ დასაწყისში უფრო მეტი აქტიურობა იყო მარკეტინგული მიმართულებით, მეტ ასე თქვა თანხებს ხარჯავდა და მათ შორის კერძო სექტორიც, მაგრამ პანდემიის შემდეგ, როცა რეფორმა გაიჭედა, იმის შემდეგ შეამცირა კერძო სექტორმაც ეს დანახარჯებიც. ალბათ ამ ნაწილში რაღაცა ამოსახაჩია, ხო, რეალურად? კი ბატონო, ნუ იქ გარკვეულ ფინანსურ პრობლემებთანაც იყო ეს დაკავშირებული, მოლოდინები გაცილებით მეტი იყო კერძო სექტორის მხრიდან, თუმცა საბოლოო ჯამში გამოვიდა, რომ 1,600,000 რეგისტრირებული ავტომობილის ფონზე ტექნისპექტირებას ნახევარიც არ გადის. აქედან გამომდინარე ის გათვლების, ბიზნეს გათვლები ფაქტობრივად, ანუ ბიზნეს გეგმები, რომელიც იყო, კი ბატონო, ნუ რეალობას აღარ შეესაბამებოდა ეს მოცემულობა, რაც იყო წინასწარ, თქვათ, ეს
catule bistros, realul bășpanării datga, dar când am vinare, garcoli, finanțul problemele bistinașe datga. Sectorii, nu, în momentul în care am urmărit inspectorii, mă fac să iau Atunci când es garcoltul la zogaus, tech inspectorii bistentre bist resurs, tumca finanțura des arsabita dară sa hula, gine gaun din arero, ganuiul inspectorii bist taharuze bist procentul loba, mod pirul ad inspectorii baze taharuze procentul loba, și asemenea ganuiul inspectorii baze tarbienis procentul loba, sacma o ducă șemțire bulia, s-a dat o zda hutidan, o zda procent am de merpe obsta, a gine gaun din arero, ucă des finanțuri cu trit ara sa hula, tech inspectorii bistentre. Ok, bătă, o ce odsta sam misaiam, sam toși era rițhobi gox, tech inspectorii bistentre și ram de numai Gaiarul este cu noi, da, tu găsești statistica ucă. S-a dat primul tabel din tu avirea, ce n-am monat sens, m-a smerit dat ganul, inspectorul pasi, ani gata, s-a dat asamuțiatas automobil zia sau bari, da, da, haroze bismat ce ne belis, da, hlovit, o zdat procent. Ce-mi cere bulia? Ok, marali, ormut sam de evo, da, hlovit, o zdat hudan, o zdat procent am de merge, o să se zgamuțe o lentro, gata, mașuki pare bis națil și ego, hlovit, laze meti, param procentul la hlovit, laze meta, des parametri harvez de voda, tumca, hlovit, automobil, ufru metad gamartuli automobile, bit midian, tech inspectorii, bit centre, și ufru metad mobilizabule, midian, da, ce să vom des procentul lobă, ce-mi cere bulia. Ufru m-am zădat bulia. Șeve hot, vigasem ce este de baiți, vigasem aricis, ormut sa atilari cu nebismieri, dar o ganme ore bicea de enlista șemdeg, a cam de, rogori ich neba, unisis șemdeg, izrdepe etapa prior, rogorciuci. Asta e de hutește și de slaram de țadis. Sarii fizicul pirebze, juridicul pirebze, care de ufro, magalia, tarifi și da slaram. Ai sa șo, ramdeni, ohame, ima da mi-e nevzegam, ucare, ligiari, mebe, vin subro, dar gadien, te kispicleți, lizgan malo, pe ce statistica are, so, huti gari, maga da, ihada, se oci, abat ramdeni, mi-eșem tu, ai knevo, da, beoria, maga, mai, huti gari, mi-e ucce, ramdeni, zgada, ta ucce, da. Ai huti, ucce gari, mi-e seti zalian di dicelia, Ari si se tirogor cu viacul, că sa e tot drugar, că sa ardeni tech inspectire baze, tunca, ramul de nimeni ja ima, pacti urad, umete sub vas, șehu. Sami od hia, a fost cu el, a spus, da, cu el sa cum odita în hevzia. Ce în aseve procesi, sa cum odmișoan i reforma unde dai, o să rămâi în cehia, mi se împiri spasul, o să le blupi stați gova, să rămâi sau alde bulun dai, o să rab ma au sa am reforma asta, tech inspectire vis reforma. Automobilele nu sunt gaulile, act inspectire, ba, isini mi-e reven, am dat zgova, am tu dat zgova, gindam mi-e o mașină, gaiero inspectire, ba, nu am tip is bmari, am o reformă și ores. Am etap de gegerovit, consultați pe mine din are 8, tum sa ceam o cale pe volim din gama, gegerovit are aris, ce s-a zlevel, iar aga sa cutri tech inspectire. Era imo sa zleba gaus, cu ena șeta oze, ba. Ce s-a zlevel, iar titon tech inspectire, bis ar drenaze, de sa țară drenaz, nu o reveli automobil, tech inspectire, bis cenci, am etap de ve mohte, șeta oze, ba, congratuli, da zgova, bis ar drenaz. Nu, este procesul, dacă se cutri ce e, dacă au și rebuli cu simastaro, nu, automobilul nu e cu zgamartul, ia se vede azvoul, dacă se cutri ce e, am o lăpris dacă au și rebuli. Nu, ce era concretul consultației, am trebuit să cașui, dar concretul, gata, tot le bară, cum se arată, zgar cu ultimele consultații în din Arius. E beton, ramul din Ebiore, ce o să dă sam și realura, tech inspectire, bise între Arius Cridan, cu ani asociații Cridan, gatule, bit, cu atromelic, na țarmă, bi, o business Cridan, ca să gebier, verșes rulda, șes rulda, e gegmi, biciam oricine, e o bune privada, sta sub obiecturi, da obiecturi mize de evitați, o să dăsăm și rogori Moldine Bigaux. Ați gargul pozitivuri Moldine Bigaux, gargul Mogesene, bat, e sarniști lui Culebevi, Meliceva, care nu devolva și sarniști Esec, Picov, da devita, da i s-a trebuit Macioris, a să vedem zalea nici nu lovania, mai țic în probleme unde mi-au divat, romali, cerchi de varic na armu furili, reformis de asta scrisidan, ugă ce n-am zis, sau brobdit, un sa cerchi de varic, Tlat gamertul iar este infrastructura, că ce mi-ani camere, vizat criticul la niște lovani. Mi se gamertul lova, sistemul este gamertul lova, ce mi-ani industrie este Da, nu, asta vezi, nu vii revizi, am aglebat, am mai și picro, vreau să meti activă viața aici.
E bătăna. Mă duc la bătăna, Gheorghe. Zarmate, evident, asociația s centrează, și omul ambiția reforma și are în chartul ăbi, tau ischriu, au băt, unde mă uți odat, mitumete, zaurta gada, până în chartul, tolebs, da, plobele, sau tom plobele, sau mișnovanie, tehnicul, respectiv, ca ula, da, musapt, ho, ebi, este tot zurnal, ca un zaur, ebi, este sistemul ca la kebi. Gheorghe și ula și ulii, hoce niște mari, mă duc la mama, zgada, se iau și ambi, ce am ușor izbolos. Chito, ebi, ujet, spirul mai si dan, chirurg, ebi, operație, ebi, stros, ce am dat sam ministru, smir, gansa, zgulli standard, ebi, șeste, ba, misi, sahar, gima, sale, ebi, gama, ca neva, mă uți, o taxa, nici n-avem, ce am dat sam ministru, magal, tehnologii, operație, ebi, stros, cam usa, pe neva, sahar, gima, sale, standard, este adgenează, sau bari, mașem, dectai, scorat, sa pot auge, am dat programul, smonat, cele clinice, ebi, da, finanțe, ebi, sahal, DRG, sistem, zgada, uite, echime, ebi, znați, ebi, ghiat, gama, uite, dat, cu arom, da, finanțe, ebi, sahal, sistem, haris, hrani, implant, ebi, gama, ebi, sahal, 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 ebi, Tura masala unde gămuiește, operațiile în care bisea se rază gulismops, regulăție dar acolo chutei ba, sunt de băbșcă de sectori. El nici o găsește, și urmează cine aștept. Პირველი მაისიდან ქირურგებს ოპერაციების დროს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ განსაზღვრული სტანდარტების შესაბამისი სახარჯი მასალების გამოყენება მოუწევთ. ჯანდაცვის მინისტრის ბრძანება სამი სახის სახარჯ მასალაზე ვრცელდება. საუბარია კარდიოლოგიურ სტენდზე, ოფთალმოლოგიურ ბროლსა და ორთოპედიულ ენდოპროტეზზე. ცვლილებების შედეგად საყოველთაო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში სერვისის მიმწოდებელი ყველა სამედიცინო დაწესებულება ვალდებულია. Მხოლოდ საერთაშორისო სტანდარტების ამერიკული FDA, ევროპული MDR, ან CE სერტიფიკატის მქონე მასალები გამოიყენოს. Ნებისმიერი სახარჯი მასალა, რომელიც ქირურგიული ჩარევის დროს იქნება გამოყენებული, უნდა აკმაყოფილებდეს ამერიკულ ან ევროპულ ხარისხის სტანდარტებს, ამას შეამოწმებს როგორც ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტო, ასევე რეგულირების სააგენტო. Სამედიცინო მასალების მიმწოდებელი კომპანიები შესაბამისი სტანდარტის შემოღების წინააღმდეგი არ არიან, თუმცა კერძო სექტორი ამბობს, რომ ბიზნეს რეგულაციაზე გადაწყობისთვის გონივრული ვადა სჭირდება. Არიან წარმოებლები და არიან მიმწარმოებლები, ასე ვთქვათ, კომპანიების პროდუქციები, რომლებიც ალბათ ნაწილობრივ ვერ დააკმაყოფილებენ და კორონალური სტანტების შემთხვევაშიც ეს ისეთი პროდუქტია, როდესაც სიტყვაზე ვამბობ, კეთდება ასისტენტირება, საჭიროა რომ არაქში კომპანიას ქონდეს პირობითად 500, ანუ 5ჯერ მეტი. ამიტომ დაშვებას ვაკეთებ, რომ ბევრ მსგავსი ტიპის კომპანიას, რომელიც წარმოადგენს კლინიკების მომწოდებელს და პრინციპში მათ სერვისს უზრუნველყოფდა და ხელს უწყობდა, რომ მათ უწყვეტი სერვისი გაეწიათ პაციენტებისთვის, შესაძლოა რომ ფინანსური პრობლემები შეექმნათ მარაგებთან დაკავშირებით. Ექიმების ნაწილი ჯანდაცვის მინისტრის ახალი ბრძანების შესახებ ინფორმირებული არ არის. ტრავმატოლოგთა ასოციაციის თავმჯდომარე განმარტავს, რომ შესაძლებელია მასალას, რაც ქირურგიაში გამოიყენება, რომელიმე მოთხოვნილი სერტიფიკატი ახლავს, თუმცა პრაქტიკა გამოაჩენს, რამდენად ვარგისია ის გამოყენებისთვის. Შესაძლებელია კონდეს ეს სერტიფიკატები, ნუ ეჯგარეში არის FDA-ზე არ არის საუბარი, სხვა სერტიფიკატები მაგხედულობაში. Ნაწარმს ჰქონდეს ეს სერტიფიკატი, მაგრამ არსებობდეს მონაცემები დაუშვათქვათ მისი მაკომპრომეტირებელი. Ამას გამოაჩენს დრო ყველაფერს, იმიტომ რომ ნებისმიერ ქვეყანაში არსებობს ეგრესორებული რეგისტრები და ჩვენც ალბათ შევქმნით საქართველოში რეგისტრს, რომელიც უტყვარი წესით გვაჩვენებს უკვე გამოცდილებაზე დაფუძნებით, თუ რომელი ვარგისია და რომელი ნაკლებად ვარგისია. ჯანდაცვის სამინისტრო მაღალ ტექნოლოგიური ოპერაციების დროს გამოსაყენებელი სახარჯი მასალის სტანდარტის დადგენაზე საუბარი მას შემდეგ დაიწყო, რაც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის მონაწილე კლინიკები დაფინანსების ახალ DRG სისტემაზე გადავიდნენ. ექიმების ნაწილი ღიად გამოვიდა და თქვა, რომ დაფინანსების ახალი სისტემა ხარისხენი იმპლანტების გამოყენების შესაძლებლობას არ იძლევა. ტარიფების გადახედვის საჭიროება სამინისტრომ ვერ დაინახა, სახარჯი მასალების სტანდარტის შემოღების მიზანშეწონილობა კი მაშინ ასე აიხსნა. Ერთხელ და სამუდამოდ დაასრულდეს ის საუბარი, რომელია ხარისხიანი, რომელია უხარისხო, რა შემოდის ქვეყანაში, რადგან დღეს რაც ჩვენ ბაზარზე ცირკულირებს, ჩვენ შევისწავლეთ ეს ბაზარი, ყველაფერი არის საკმაოდ ხარისხიანი და აღიარებული სხვადასხვა მარეგულირებლის მიერ. Ის რომ DRG-ს ამოქმედების შემდეგ პაციენტის თანა გადახდა შეიზღუდა და არსებული ტარიფების პირობებში კლინიკებმა შედარებით დაბალფასიანი იმპლანტების და სხვა სახარჯი მასალების გამოყენება დაიწყეს, ამას ექიმების გარდა ადასტურებენ თავად ამ მასალების მიმწოდებელი კომპანიები. ახალი ხედვის ხელმძღვანელი BMG-სთან ამბობს, რომ გასულ წელთან შედარებით 20%-ამდე შემცირდა მაღალფასიან იმპლანტებზე მოთხოვნა, სამაგიეროდ მოთხოვნა გაჩნდა დაბალფასიან სეგმენტზე.
მოთხოვნა გაჩნდა და პაციენტზე, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში პაციენტები ვერ ამატებენ თანხას, იმიტომ რომ ნაკლები განფასებები მოუწია. Და შესაბამისად მოხდა ის, რომ მაღალფასიანი, მაღალთვითღირებულიანი პროდუქციის მიწოდება შეჩერდა, ხოლო შედარებით უფრო დაბალფასიანი იმპლანტების მოთხოვნა გაჩნდა ამაზე. Როგორც ბიზნესი, ისე ექიმები სახელმწიფოს სამედიცინო სახარჯი მასალების სავალდებულო რეგისტრაციის შემოღებას ურჩევენ. Ეს უფრო დარეგულირებს ხარისხს, იმიტომ რომ სი სერტიფიკატი მაგალითად არ ვიცი, ალბათ ნებისმიერი მწარმოებელი ამ მარტივად ხელმისაწვდომია, ხოლო როდესაც რეგისტრაცია ხდება პროდუქციის იქიდე სხვა სახის სერტიფიცირება ხდება თუ ასე შემდეგ და ეს უფრო მოაქცევდა ალბათ ჩარჩოებში და განისაზღვრებოდა რა ხარისხის პროდუქცია მიეწოდება დღეს ბაზარს. Რამდენად უზრუნველყოფს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ქირურგიაში გამოყენებული სახარჯი მასალების სტანდარტის დადგენა პაციენტებისთვის ხარისხიანი მომსახურების მიღებას, ამაზე ცალსახა პასუხი დღეს არ არსებობს.